Ama muhtemel bir varı var tercih etti de amca felçli yeseti gazage bada yeseti işari yeseti. Ama azra da çar aram konda müstü ama sen müstü mü diye. Sen sop felçli ara pera var mı tercih etti bunu. Artık güzeli artık ali. Ay ali bak mı gram su. Ben deni ve ocak yara su alze çok mu gok. Kertkan armodis mi orada gan armodis. Mağazaya çen ara gok. Skolar çen ara gok. Sparamı bazarı çen ahlos ara gok. Ahmet aşınat aldet. Taksi გამოიძახოთ, taksi 15-20 ლარს. Და უნდა მოიტანოთ თუ რამე გქონთ. ახლა კიდე ამ დროს კიდე სულ ჩავიკეტენით, ვეღარ სიქმივდივართ, ვეღარ სიქმოვდივართ. მაღაზიას აქ ვინ მაიტანს, გაიგეშენა. ერთი იგვა ისი გვაქრო პრობლემა რომ ეს მარშუტა იყო დადიოდა, იმ მარშუტამა თავგაგვანება, რომ დაგპილება ტაქსი, იმით სარგებლობთ. აბა სხვა რა მოითხოვ, სხვა რა არი აქ. Zara go kayro go talak shud gevart u chekmoda umot ver gamodivart transporti ara qaro piraobit mait sakmeze tsaguqanos mogiqanos bevri rame gvichis zalian chotaki ar imi shemdeg ertsi tvita ratses tavroba moida chven shiketi ar gvinakhia bijais katso ara vart am tavrobis madlobebi chven ara pe shiketi chven tavs bi ara ak magat gatseuli ირიქით. Ამ როგორ აქვს სიკეთე? თვითონაც შეყავენ და ხალხი კიდე შიმშილით ეხოცები. დაპირება დარჩება გაიგეშენ ბიჭაის კაცო. კი, დაგვიდება გაიგეშენ, იმას გავაკეთეთ, იმას გავაკეთეთ, მაგრამ არაფერი კარგი არ აკეთდება გაიგეშენ. ماشي. გაკეთებული არაფერია. 31 სული ვართ, დიდი და პატარა. Ben oraya çıkmak istedim de oraya çıkabiliyor. Erti ayı ki tarihime ayı mankanlar var ilk de erti zemotki. Elo, sen tam damlası var onda, elo. Kaydan damla edin. Atoktan da bizzat fena. Modi yapan modi yap, modi. 19 წელი არაც მარტო ყო არ. აი ეგრე ვარ, ცარა კედლებს უყურებ. მთელი დღე რო დავამდეს, ჩემ ქუჩაზე კაც არ გაივლის, რო ვიღაცას დაელაპარაკო. სახლში ვარ ახლა, კარანტინმა ჩავკეტა კიდე და აღარ გამოვდივარ, მეშინია რომ რაღაც წესი არ დავარღვიო. ყველაფერს წესერად ვიცავ. დღეს ვაი მაგალითად, დღეს კი არა ყოველთვისაც, აბა ახლა ეს კარანტინ რო არის. Ვერ გავდივარ, აბა მანქანა არ არის და აქედან საკომეროზე მაღაზიამდე, ტურისტი. 7-8 კილომეტრია და მე ფეხით არ შემიძლია ჩასვლა, არ გამოსვლა. და დღეს მაგალითად სახლში არ მაქვს. არ შემებრო ყოფილა. როგინში დაწოლილი, ავადმყოფი ამსგან რა დაწასულა, არაფრით არ მიღალატი არაფრის ქვეყანაზე. აი ყველაფერს პინასთან ვასრულე მე ამათ იმას. მაგრამ და 2015-16 მარტის თვეში მომიხსენეს დახმარება მქონდა 60 ლარი. მომიხსენეს და ყოველ წელიწადს წელში ერთხელ უნდა შეიტანო განაცხადი. ყოველ წელიწადს მიო, მოდის მაღალ ქულა. არაფერ არ მაქვს შეძენილი იმის შემდეგ და აბარაკეცდება. რა გაკეთებია? არაფერი. ხო, არაფერ არ გაკეთება შვილო, აი ყოველ წელიწად თუ ამ გზაში აკეთებ რაღაც ხრეშ დახრიან ცოტა სალაგალა გეგარია. სხვა არაფერი აბარა არის გაკეთებული, არაფერი. ლამპიონები იყო ესე წი სალაპარაკო. ეს ლამპიონი კიდე რა გააკეთეს ლადო. ესია თავქვე ის არის ჩემ სახლის წიმითონ გაუნათეს ბებერს და არაფერს არ ანათებს ხო ვეუბნები ვედავები და თან ახალ კარანტინში ყოველ ტოლბაზე დაეყენა. ყოველ ტოლბაზე და მიზეზობენ. ყოველ მეორე ტოლბაზე და არის დაყენებული. ზევით კიდე ნახევარი სოფელი ეგრე არის დამჩალი. Aha. Sen bodit. Arenteba. Olsam gel bir kayım. Kam gebersen ama gram.
kuruldu basarmamak için beri sam yükseliye mi utkar, atırat şu karamak mi utkar, aşağıya da bir kadın pulu mi utkar, aşağıya da bir kadın pulu. Sam yükseliye mi utkar, ne laşı var mi utkar. Yakla yerçeli kamikla da kavdi var pensiyası gidiyor. Rasalar, uvaray, martuken, neli. Rota art televizörü yok, art çara peri ara binar gele para gibi. Logo iş muncu bir takar ha. Be oru çorup da dekla agar abi ne kadar. Ne de bile bir sadar. Akal gazdaki de nakari çorup da meki de miyar taval, miyak yeter taval. İmit ama. Kim sen şu bulvar biliyor. Ağa üzerde ak, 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 ak,